ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ვინო ხელმძღვანელებს საქართველოს რკინიგზას ამ კითხვაზე პასუხი მესამე დღეა განსაკუთრებით აქტუალური და საინტერესოა. მას შემდეგ რაც მამუკა ბახტაძე ფინანსთა სამინისტროს ხელმძღვანელად გადავიდა. ჯერჯერობით კითხვაზე პასუხის ძიებისას ოფიციალური ვერსიებიც კი არ არსებობს. სახელმწიფო კომპანიის ხელმძღვანელობა და მისი მომავალი არადა ერთ-ერთი განსაკუთრებით საინტერესო მიმართულება, რომელსაც რა თქმა უნდა ისევ მივატანებთ თვალს როგორც და პოზიცია, ვიდრე ახალი ხელმძღვანელი შეირჩევა. და დაინიშნება, არასამთავრობო სექტორი აქტიურობს, არც მანამდე უჩიოდნენ. ჰაბ-ჯორჯიას წარმომადგენლებმა საგანგებო ბრიფინგიც გამართეს და აღმასრულებელ ხელისუფლებას კონკრეტული რეკომენდაციები გაუგზავნეს. რას ეხება ეს რეკომენდაციები და რა საჭიროებას ხედავენ საქართველოს რკინიგზაში სტრუქტურული, სისტემური თუ პერსონიფიცირებული ცვლილებებისთვის ჰაბ-ჯორჯიას წევრები სტუდიაში არიან, დავაანონსე კიდეც, მიხარია რომ ასმინძლობ ვასილ ურუშაძეს, ჰაბ-ჯორჯიას აღმასრულებელ დირექტორს და დავით გოჩავას, პროფესიონალ რკინიგზელთა კლუბის დამფუძნებელს. იგი ასევე გახლავთ ჰაბ-ჯორჯიას წევრი. დილამშვიდობის ბატონებო. მადლობთ რომ დილადრიან ხართ ჩვენთან ერთად. პირველი კითხვა ისეთი სუფთა ჟურნალისტური, ხო, ანუ ხომ არ ფლობთ ინფორმაციას თქვენ, ან ბატონი დავითი, ვისი კანდიდატურები იხილება აღნიშნულ პოზიციაზე? ანუ თქვენ მაინც თემაში ხართ, გაქვთ უამრავ ადამიანთან ურთიერთობა, პროფესიონალებთან, რომლებიც დღესაც სისტემაში მუშაობენ, რა ინფორმაცია გამოდის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სახელმწიფო კომპანიის კულუარებიდან? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მიხარია რომ დაინტერესდით ამ საკითხით. რაც შეეხება კანდიდატურას, თუ ვისე მიდის მსჯელობა, სახელებით და გვარებით მაინც თავი შევიკავებ, თუმცა როგორც არის ჩვენთვის ცნობილი, დღემდე, ესე ვთქვათ, ქონდა სურვილი ყოფილ დირექტორს, რომელიც უკვე ფინანსთა მინისტრია, დანიშნული იყო, ესე ვთქვათ, მისი კადრი, წყალებში, ესე ვთქვათ. და მისი გავლენის ქვეშ პირი ყოფილიყო საქართველოს რკინიგზის დირექტორი, თუმცა მას შემდეგ რაც ჩვენ ეს ბოლო პერიოდი აქტიურად დავიწყეთ ადვოკატირება იმ პრობლემებიც არის რკინიგზაში, უმრავლესობაში აზრი გაიყო და მიდის სხვადასხვა კანდიდატურაზე მსჯელობა. მინდა ხაზი გავუსვრო, ჩვენ ნამდვილად არ ქონდა დაგეგმილი ეს მოხდებოდა ეს ცვლილებები, ჩვენ უბრალოდ ამ კვლევას ვამზადებდით, რომელიც გამოქვეყნა ერთ-ერთ ჟურნალისტურ გამოძიებაში, ანუ ასე ვთქვათ, გაშუქდა, იქ იყო საუბარი მონოპოლიურ სქემებზე, საუბარი იყო სარკინიგზო გადაზიდვებში, კორუფციულ რისკებზე, რომელსაც ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი, ნამდვილად ადგილი ქონდა კორუფციას. ამას ეტაპობრივად, მაგრამ მოდი დავიწყოთ გუშინდელი თემით და ამ კვლევის დეტალებსაც. ანა, ეგრევე, ოღონდ სანამ აგერთ დათო ცაქარი და მინდა რომ ვისარგებლო მისი აქ ყოფნით, როგორი უნდა იყოს რკინიგზის პირველი პირი. რახან ვასოს ვერ დავტყუე სახელი და გვარი, იქნებ თქვენთან მოვახერ ხო ეს ამბავი, გამომდინარე იქიდან რომ მისი ნარატივიდან ჩანს რომ მან გარკვეული სახელი და გვარები იცის, თუმცა ფაქტია რომ აქამდე ბატონ დავით, რაც არ ვიცი იოლია თუ პირიქით რთულია, კანდიდატურა შეირჩეოდა. ეს იქნებოდა საპარტნიორო ფონდთან, ჩემო ბატონო კონსულტაციით, მთავრობასთან კონსულტაციით, ეკონომიკის სამინისტროსთან შერჩევადია. ორი კითხვა გაერთიანებულად, ბატონ დავით, ხომ არ იცით პერსონიფიცირებულად, ვინ არის ყველაზე რეალური კანდიდატი და რა ბექგრაუნდი უნდა კონდეს ახალ დირექტორს? დიდი მადლობა ამ ბრძანეთ. მადლობთ მოწვევისათვის. საქართველოს რკინიგზის წესდების თანახმად საქართველოს რკინიგზის მართვის უმაღლეს ორგანოს წარმოადგენს აქციონერთა კრება. მაგრამ რადგან საქართველოს რკინიგზის აქციების 100%-ის მფლობელია სახელმწიფო, ამიტომ ეს ამ უფლებამოსილებას ანხორციელებს საპარტნიორო ფონდი. საპარტნიორო ფონდმა წესდების თანახმად უნდა დააკომპლექტოს სამეთვალყურეო საბჭო. იქმნება სამეთვალყურეო საბჭო, რომელსაც თავისი წესი და რიგი აქვს ამის დაკომპლექტებას, აი ამის შემდეგ უკვე სამეთვალყურეო საბჭო ნიშნავს საქართველოს რკინიგზის გენერალურ დირექტორს. ეს წესი არასდროს დაცულა საქართველოს ისტორიაში. ეგ მინდა და მეკითხებია. აი ეს წესი არ ყოფილა, არასოდეს არ გვაქვს ჩვენ იმის მაგალითი, რომ ეს წესი იქნა დაცული. ანუ ბორცს რო ერჩია, ხო ბატონო? სამეთვალყურო საბჭოს, ახლა დღეს სამეთვალყურო საბჭოს ხელმძღვანელი არის ბატონი კოკა გუნცაძე.
ოკა გუნცაძეს და სამის საბჭოს რომ დაენიშნოს გენერალური დირექტორი და დაეკომპლექტებინოს დირექტორთა საბჭო ამისთან არ არსებობს. ანუ ისინი უნდა იყვნენ თანამოაზრეები, ხო, გენერალური დირექტორი უნდა იყოს პასუხი, უფრო სწორედ წესდების თანახმად, ანგარიში ვალდებულია საპარტნიორო სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარის წინაშე, ის არის მაგისი დამნიშნელი, ის ნიშნა. ეს წესი ყოველთვის დარღვეულია საქართველოს რეალურ ცხოვრებაში. ინიშნება ყოველთვის სხვა მხრიდან, სხვა ადამიანების ჯგუფიდან ადამიანი, რომელსაც შემდეგ უკვე ცხოვრებაში, პრაქტიკაში ეს ორი პირი თამაშობს ჭალებში, რომ ესენი თანამოაზრეები არიან და სინამდვილეში ფუნებრივად ესენი თანამოაზრეები არასდროს არ არიან, არ ხდება, ეს ყველაფერი შემდეგ ქვევით ჩამოდის, კონფლიქტის სახეს ღებულობს, არავინ არასდროს არ აღიარებს, არ ხდება ამის აფიშირება, ამაზე საუბარი, მაგრამ შედეგი ვლინდება, ვთქვათ, აქტიური ადამიანების გაშვებით რკინიგზის სისტემიდან გაშვებით, ხო? იმიტომ რომ ვთქვათ, მიიღო აი დღევანდელ დირექტორთა საბჭოში რა ხდება? 5 წევრია, 5-დან 1 დარჩა რკინიგზელი. წარმოგიდგენიათ ასეთი რამ არ ხდება. არც რეგიონში, არც სოფლიოში საბჭო მართვე. მე არ საუბრობ სამეთვალყურეო საბჭოზე. ეს სხვა ტიპის ორგანიზაციაა, სხვა ტიპის ჯგუფია, ადამიანების სხვა ტიპის ადამიანები არიან, მაგრამ ბორდი, რომელიც ხელმძღვანელობს წარმოებას, რკინიგზას როგორც უწყვეტ წარმოებას, რკინიგზის ინჟინრის გარეშე აი ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელობა ძალიან ურთულესი პროცესია. ჩვენი უმთავრესი დოკუმენტი არის საქართველოს რკინიგზის ტექნიკური ექსპლუატაციის წესები, სადაც პირდაპირ წერია, რომ საქართველოს რკინიგზაზე დაწყებული, გარდაბრიდან დასრულებული ზუგდიდი ყველაფერზე, აბსოლუტურად ყველაფერზე რაც ხდება, პასუხისმგებელი არის გენერალური დირექტორი. ესეთი ვერტიკალია. აბსოლუტურად ყველაფერზე, აი მატარებაც რაღაცა მოვიდა გენერალური დირექტორია პასუხისმგებელი, თანამშრომელს რაღაცა მოსდეს გენერალური დირექტორი, არ აქვს მნიშვნელობა რაღაცა ტვირთი ჩამოვარდა ვაგონიდან, თქვა დატვირთული ვაგონიდან, იმაზეც გენერალური დირექტორია პასუხისმგებელი. აი ასეთი დისციპლინა. საკითხი მცირედია, მაკრომენეჯმენტია, ანუ ეს ყველაფერი არის დაკავშირებული ერთ პირთან. გენერალური დირექტორი იღებს ყურმილს წესით, ასე იყო ოდითგანვე და რაღაცა საკითხის გადაწყვეტვა იყო საჭირო ის პირდაპირ სადგურის მორიგეებს ურეკავდა და ნუ საკმარისი იყო მე მაგალითად თავის დროზე რემი ვაშაკიძე რომ დამირეკა სადგურის მორიგე რო ვიყავი ის მეყო დაახლოებით 2-3 თვე იმის სტიმულად რომ მე გზის უფროსმა დამირეკა და დღედაღამე გასწორებული ანუ ხო ხდები დღეს ასეთი დამოკიდებულება არ არსებობს დღეს არათუ ტელეფონის აღება ყურმილის და დარეკვა კი არა სადგურში არ არის ბატონი ბახტაძე ნამყოფი რა ცენტრალური სადგურის აგერ 500 მეტრია დაშორებული ცენტრალური ოფისიდან ცენტრალური სადგურის სამორიგეოში მორიგეს ფიზიკურად არიწევს ანუ ადამიანს რომელიც ქმნის ფაქტობრივად დამატებით ღირებულებას რკინიგზაზე. კაი, ბატონო გასაგებია, მამუკას ეგ აღარ სჭირდება მას უკვე სხვა ადგილებზე ხო მოუწევს ეს ისა, მაგრამ ძალიან მოკლე კითხვა ვიდრე ვასოს დაუბრუნდები. თქვენ ხო არ ფლობთ ინფორმაციას, ანუ რაიმე სახელი და გვარი არა, ჯერ ამ ეტაპზე უცნობ. არა და ჩვენ როგორც წესი რკინიგზელები ფაქტის წინაშე დავდგებით, დაგვაყენებით. როცა ჩვენ ეს გვეწევთ. ეს გამოაცხადებს. უკაცრავად, floor is yours. ბატონო ასოსთან ქონდა კითხვა გუშინდელთან დაკავშირებით. არა, პრინციპში ორივესთან გუშინდელ და დაახლოებით იგივე ფორმულირების კითხვა არის, როგორი უნდა იყოს ნაწილობრივ ვისაუბრეთ თქვენ ამაზე, მაგრამ რა იყო რეკომენდაციები, რომელიც გუშინდელ პრესკონფერენციაზე გაჟღერდა, რა მოთხოვნები გაქვთ თქვენ, როგორც ამ სფეროში ჩახერგულ ადამიანებს, როგორც ისურვებდით, რომ იყოს შემდეგი ხელმძღვანელი. იმიტომ რომ რკინიგზას ბევრი პრობლემა აქვს, ბოლო წლებში გადაზიდვების სტატისტიკას თუ შევხედავთ, არც ისე თქვა სასიხარულოდ გვაქვს საქმე და ხო კლებას მუდმივად განიცდის, ანუ რეალურად წინა წლებს რო შევადაროთ კიდე 2014-დან აღმოჩნდა რომ ვერ დავძლიეთ ის ნიშნული, რომელიც გადალახული ქონდა ამ წლების განმავლობაში. მხოლოდ დირექტორის პასუხისმგებლობა შეიძლება იყოს ეს თუ არის პოლიტიკური ვთქვათ შეცდომები დაშვებული, როდესაც წვრთების გადაზიდვასთან დაკავშირებით არ არის ბევრი საკითხი მოგვარებული, ვთქვათ ფასები განსაზღვრული და ასე შემდეგ. რას თხოვთ მომავალ დირექტორს, როგორი უნდა იყოს ის? რაც შეეხება იმ გამომწვევ მიზეზებს, თუ რატომ არის წვრთების შემცირებული, რა თქმა უნდა, აქ პოლიტიკური ბრალეულობაც არის, ზოგადად მართვის სტილი საქართველოს რკინიგზის, იმიტომ რომ იქ არ არის მხოლოდ ინტერესები საქართველოს რკინიგზის მენეჯმენტის, იქ არის გარე პირების ინტერესები, რომლებიც დაინტერესებულები არიან კონკრეტული ტვირთების ტრანსპორტირების მონოპოლიით და
ძალიან ხშირად იქნება ხელოვნური ბარიერები, რომელიც ტვირთმფლობელებს, გადამზადავ ორგანიზაციებს აიძულებს, რომ გვერდი აუარონ საქართველოს რკინიგზას, ან გადაზიდონ ალტერნატიული ტრანსპორტით, როგორც არის საავტომობილო ტრანსპორტი, ან საერთოდ ჩვენ სატრანსპორტო დერეფანს გვერდი, ესე ვთქვათ, აუარონ. ამ შემთხვევაში მე და ვასო უკაცრავად ეს გვერდისავლა ჩვენ შემოსავლებს უჯდება 6 ნიშნა და 7 ნიშნა რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ სტატისტიკაში საისახება თუ რამდენად არის. იმიტომ არაერთი ფაქტი ჩვენ მუდმივად კვლევებს ვატარებთ, მუდმივად ვაპირდებით აი ამ პროცესებს და არაერთი შემთხვევა არის, როცა გემი შემოდის საქართველოს ნავსადგურებში, ის გარკვეულ პერიოდს იქ ატარებს, რომ რა დროსაც მიდის მოლაპარაკება საქართველოს რკინიგზასთან და შემდეგ ის ისევ ტოვებს საქართველოს ნავსადგურებს, მიემართება რუსეთისკენ. მენეჯმენტის შეცდომა რა არის? მენეჯმენტის ზოგადად პრობლემა იწყება სათავიდან, ანუ ტრანსპორტის პოლიტიკიდან, რომელიც დღეს ქვეყანაში არ არსებობს, ანუ ვინც უნდა ფიქრობდეს რეფორმებზე, ფიქრობდეს რკინიგზის განვითარებაზე. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს რკინიგზა დღეს არის ყველაზე ჩამორჩენილი სახელმწიფო ორგანიზაცია, სხვა მის ესე ვთქვათ მონათესავე დარგებთან შედარებით, როგორც არის ავიაცია, საავტომობილო ტრანსპორტი, თუნდაც საზღვაო ტრანსპორტი, იქ საჭიროა ძირეული რეფორმების გატარება. შეუძლებელია რკინიგზის ხელმძღვანელობამ გაატაროს ეს რეფორმა. ანუ აუცილებელია არსებობდეს სახელმწიფოს დონეზე პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღები პირები, რომლებიც ქვეყანაში მართავენ სატრანსპორტო პოლიტიკას. აუცილებელია ჩვენ დავიწყოთ და გუშინ თქვენ როცა ვკითხეთ რა რეკომენდაციები შევთავაზეთ ხელისუფლებას. პირველი რეკომენდაცია არის ის, რასაც ევროკავშირის დირექტივებიც ითხოვს, ეს არის დამოუკიდებელი რკინიგზის სააგენტო შექმნა. უпроსოდ გამოყოფა, მაგრამ რა თქმა უნდა ის არ უნდა იყოს ისევ პირებით დაკომპლექტებული, რომლებიც დღეს რკინიგზაში მუშაობენ. დამოუკიდებელი სააგენტო ზოგადად ახდენს მონიტორინგს რკინიგზის, როგორც უსაფრთხოების თვალსაზრისით, ასევე ექსპლუატაციის პირობებში და როცა შემდეგ დაიწყება ძირეული რეფორმა, რასაც ასევე ევროდირექტივები ჩვენ კარნახობს, ეს არის დეცენტრალიზაცია, ანუ დაყოფა საქართველოს რკინიგზის ცალკეული, ესე ვთქვათ, შემადგენლობებით, ეს არის ინფრასტრუქტურა, ეს არის რკინიგზის სადგურები, ეს არის მოძრავი შემადგენლობები, ანუ გადამზიდავი ორგანიზაციები, რომლებიც მომავალში უნდა იყოს კერძო კომპანიები და ესე არის განვითარებულ ქვეყნებში. საბოლოო ჯამში თუ ჩვენ მოვახდენთ აი ამ ძირეულ რეფორმებს, დეცენტრალიზაციას, გაჩნდება ჯანსაღი კონკურენცია, რაც აუცილებელია სფეროს განვითარებისათვის, ეს ბუნებრივად უკვე გამოიწვევს ტვირთბრუნვის ზრდას, გამოიწვევს შემოსავლებს და რაც შეეხება პოლიტიკის დონეზე, უნდა არსებობდეს ჯგუფი ამ შემთხვევაში ეს არის ეკონომიკის სამინისტროში ტრანსპორტის პოლიტიკის დეპარტამენტი, რომელიც სამწუხაროდ არასრულებს თავისუფლება, ესე ვთქვათ, მოვალეობებს, რაც აქვთ კანონით განსაზღვრული. ალბათ ამ ჯგუფს უნდა გასცდება კიდევ ის საკითხები, რომელიც რკინიგზასთან დაკავშირებულია. შარშანდელი ტრანსპორტის თემებზე მუშაობისას ძალიან ბევრ ადამიანს ვესაუბრებით და შარშანდელი ერთი საინტერესო ვიდეო ვნახე. ჯონ ჰოპკინსის ცენტრში შარშან თორსტები საქართველოს რკინიგზის წარმომადგენელია ქალბატონი სალომე კელენჯერიძე იყო უკაცრავად ბოდიშვიხთი თუ შემეშალა გვარი ამ პოზიცია მაყურებელთანაც და თავად რკინიგზის მენეჯმენტთანაც ეს ფრაზა იყო ბატონდავით სატვირთო გადაზიდვების შემცირების ფონზე გადაზიდვების მოცულობის შემცირების არა რკინიგზა მიიღო გადაწყვეტილება კი ბატონო ვერტიკალური ინტეგრაციის შესახებ მე არა ვარ ამ სფეროს სპეციალისტი ფლობ რაღაცა მხოლოდ ძირითად საფუძვლებს, მაგრამ ჩემთვის ეს არის ახსნა შემდეგი, რომ ეს არის კერძო ბიზნესის კომერციულ საქმიანობაში შესვლა. რამდენად სწორად ვთარგმნი მე, რომელიც შედარებით, ასე ვთქვათ, დილეტანტი ვარ ამ სფეროში და ამისთვის ვზანდებით თქვენ, აი ამ გამონათქვამს ეს ნიშნავს თუ არა, რომ აი თემის გაგრძელებას, რაზეც თქვენ უშინათ საუბრობთ. დიახ, როცა მე წეგამ საუბრობდი პირიქით დეცენტრალიზაციაზე, ანუ მაქსიმალურად კონკურენტულ გარემოს შექმნაზე, დღეს საპირისპირო საკითხებს საქართველოს რკინიგზა და ამას აცხადებს პირდაპირ, რომ ის ვერტიკალური განვითარებით, ანუ ქმნის შვილობილ კომპანიებს, შედის საექსპედიტორო საქმიანობაში, ანუ ფაქტურად გადაზიდვებს თვითონ ახორციელებს, მაგრამ ეს იმდენად არაგამჭირვალე პროცესია, რომ არაერთხელ ჩვენ ეს დავადასტურეთ სხვადასხვა ექსპერიმენტით, რომ იქ არსებობენ ხოლმე ერთეული კომპანიები, ვისთვისაც ხელმისაწვდომია კონკრეტული ტარიფი გადაზიდვის, ხელმისაწვდომია ზოგადად სერვისი
გადაზიდვის განხორციელების, სხვა ექსპედიტორი კომპანიებისთვის ეს უბრალოდ არის მიუწვდომელი და მეტიც გარდა გადაზიდვებისა და ლოგისტიკური საქმიანობისა, უკვე საქართველოს რკინიგზა შევიდა ტერმინალების მართვაში 2016 წელს მან შეიძინა ბათუმში რეზერვუარები, ნავთობ ტერმინალი, რომელიც იყო ოფშორული კომპანიის, ესე ვთქვათ, მფლობელობაში, რომელსაც ჰქონდა ძალიან სოლიდური ვალები, ერთ-ერთი ქართული ბანკის, აი ამ დავალიანებით მან ეს რკინიგზამ შეიძინა ეს ტერმინალი. რა თქმა უნდა, გაისტუმრა ის ვალები, რომელიც ამ ორგანიზაციას ჰქონდა, ეს არის ვიბროდიაგნოსტიკი და ეხლა მართავს რკინიგზის შვილობილი კომპანია ტერმინალებსაც. ანუ ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ მივდიოდეთ მაქსიმალური დეცენტრალიზაციისკენ, მაქსიმალურად ვქნიდეთ ჯანსაღ კონკურენციას ბაზარზე და აქ თავარი როლი ჰქონდეს კერძო სექტორს, დღეს რკინიგზა მაქსიმალურად აი თავის ბუნებრივ მონოპოლიასაც ამვითარებს და გადაზიდვებისა და ლოგისტიკის გარდა შედის აი ტერმინალებში, გადატვირთვებში და შეიძლება დავამატოთ ბათუმდა და დავასრულოთ. ორი სიტყვით დავამატოთ და თქვენს კითხვა სხვა კუთხით შევხედავ. რა ხდება სარკინიგზო გადაზიდვების შემთხვევაში? თვითმფლობელსა, ანუ მომხმარებელსა და რკინიგზას შორის ბევრი სუბიექტია. ძალიან ბევრი, ანუ შორს არის. რკინიგზას მომხმარებელსა და სერვისის მიმწოდებელს შორის არის შორია. რა ხდება საავტომობილო ტრანსპორტის შემთხვევაში? პირიქით ახლოს არის. რატომ უწევს კონკურენციას? იმიტომ რომ მანქანის მფლობელთან შეიძლება თვითმფლობელი პირდაპირ კონტაქტზე გავიდეს. ანუ პირდაპირ ურთიერთობას ამყარებს. ეს გარიგებების პროცესს აადვილებს და ამარტივებს. როცა ბრძანეთ თქვენ ვერტიკალური ინტეგრაციის შესახებ, რა გააკეთეს? რაღაცა ფულის კეთების გაადვილების მიზნით ჭალებში, ანუ ფული რომ ეშოვათ, მივიდნენ და რაღაცა სერვისი, ვთქვათ, ესტაკადაზე ვაგონის ჩაწოდება მოტანა, ვთქვათ, სიტყვაზე. ხო, ეს რკინიგზის მოვალეობა, მივიდნენ და შვილობილი კომპანია დააფუძნეს თვითონ რკინიგზის ბოსებმა და ეს ფუნქცია ამ შვილობილი კომპანიას დააკისრეს. ანუ მივიდნენ და ეს ფული, ანუ ეს დამღირებულება, ანუ ეს სიკეთე, რასაც რკინიგზა ბუნებრივად ქმნის, ეს მიითვისა აი ამ შვილობილმა კომპანიამ. ასეთი რამ არ ხდება. ეს სწორედ ეს ევროკავშირის დირექტივები, ანუ ის მოდელი, რა მოდელზეც მუშაობს ევროპის რკინიგზის ქვეყნების რკინიგზები, სწორედ აი ასეთი რაღაცების წინააღმდეგ მიმართული გამორიცხავს ესეთი. ამიტომ პირდაპირ ვაცხადებთ, აი ჩვენი თავარი მესიჯი გუშინდელი იყო ის, რომ ჩვენ თუ გვინდა საქართველოს სარკინიგზო სექტორი გახდეს ეფექტიანი ბიზნეს გარემო, გავხადოთ, აუცილებელი არის რკინიგზის გარეთ შეიქმნას რკინიგზის სააგენტო, როგორც წესი ასეა ევროპის ქვეყნებში, რომელიც მონიტორინგს განახორციელებს აი ამ პროცესის. წინააღმდეგ შემთხვევაში მოკლედ მინდა მიპასუხოთ, თქვენ თუ იცნობთ ადამიანს, ვისაც ისურვებდით, რომ ყოფილიყო რკინიგზის ხელმძღვანელი. ესე იცნობენ და ანუ საერთოდ ეს პროცესი აი კონკრეტულ სახეს და გვარს არ ვიცნობ, მე ძალიან ვაკვირდებოდი უკრაინაში მიმდინარე ანალოგიურ პროცესს, ყველაფერი, ანუ შედარებით, რა თქმა უნდა, შედარებით, რომ ეს აბსოლუტურად გამჭვირვალე არც ერთ ქვეყანაში არ ხდება, მაგრამ ეს უნდა იყოს საჯარო, ადამიანი უნდა გამოვიდეს, აი მაგალითად რა, ნებისმიერი ადამიანი უნდა გამოვიდეს და უნდა ჩამოაყალიბოს, უნდა გამოვიდეს სამეთვალყურე საბჭოს წინაშე, თავისი განვითარების ხედვა. ყველა სხვა კომპანიებში ხდება. ჩაოლებრად, აქ დაინიშნებენ ადამიანს, აქ საერთოდ არ აი 16 წელს გავხდი სტუდენტი. 5 წელი ინსტიტუტში ვისწავლე. მთელი ჩემი ცხოვრება ვსწავლობ, თავი ბოლოს ვერ მივაბი ამ რკინიგზის. ისეთი რთულია, ისეთი კომპლექსურია და მოდის ადამიანი და იწყებს რკინიგზის ხელმძღვანელობის მენეჯერის პოზიციიდან, მენეჯერი ვარო მეო და ამიტომ საქართველოს რკინიგზას უხელმძღვანელო და დარგი გაჩანაკდა. კარგი, მაგ თემის გაგრძელება მოგვიწევს. დავამატებდი, ანუ ეს ისეთ მძიმე მდგომარეობაშია საქართველოს რკინიგზა, რომ მინიმუმ იმას ვისურვებდი, რომ ისეთი თანამდებობის პირი შეარჩიონ საქართველოს მთავრობაში და საპარტნიორო ფონდში, რომელიც სამწუხაროდ როგორც ამ შემთხვევაში წარსული დირექტორი აღარ მოექცევა არაფორმალური მმართველების და არაფორმალური პირების გავლენის ქვეშ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ინფორმაცია სამწუხაროდ აი ეს მხოლოდ ამ ხელისუფლებას არ ეხება, ეს წინა ხელისუფლებას ეხება და იმის წინა ხელისუფლებასაც ყოველთვის რკინიგზის ხელმძღვანელობა იყო ანუ სისტემა და სქემა არ შეცვლილა. ხო, სქემა არ შეცვლილა. როგორც ჩვენ გვესმოდა, მე არ დავასახელებ სახელი და გვარები წინა ხელისუფლების დროს, ვინც რკინიგზას აკონტროლებდა, დღესაც უბრალოდ სახელი და გვარები შეიცვალა, ვინც რკინიგზას აკონტროლებს, გადაზიდვებს, თავარი არის
ის რომ ახალი დირექტორი იყოს თავისუფალი აი ამ წრეებისგან და ის იღებდეს გადაწყვეტილებას რკინიგზის სასარგებლოდ. ვასო, უახლოეს მომავალში მომემზადოთ კიდე ერთი თემისთვის, რაც საბჯურჯიას ფარგლებში დაგვაინტერესებს, ეს არის ტექდათვალიერება. ამ დღეებში მოგიწევთ და მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ დავითს მობრძანებისთვის, დავით გოჩავა, ვასილ ურუშაძესთან ერთად ვსტუმრობდნენ საბჯურჯიას წარმომადგენლები, რკინიგზაზეც ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ჩვენ სხვა ეთერებში საუბარს. გავაცილებ სტუმრებს